მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის ტარო, აი ესეთი ტარო, აი ესეთი ლამაზი, ასე თემაზე, რაც დღეს მიუწვდომლად მიგაჩნიათ, შეუსრულებლად მიგაჩნიათ. Ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ აი ამ თქვენს ჩანაფიქრს მიაღწევთ და თქვენ სურვილს აისრულებთ. Ნახოთ. Ნახოთ, რამდენად არის მომავალში ამის პერსპექტივა, რომ თქვენ ჩანაფიქრს აისრულებთ, რაც დღეს ძალიან ისეთ ძნელ მისაღწევად მიგაჩნიათ. Მოდით პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ გხედავთ თქვენ. Ამისათვის დამჭირდება აი ეს ტარო. Თქვენ როგორ გხედავთ? Ქედავთ თქვენ ნახოთ პირველ რიგში. Თქვენ როგორ ხედავთ თქვენი განწყობით, თქვენი აი ამ ეჭვებით, რომ ვერ გაამართლებს ასე ისე, მაგრამ გინდათ რომ რაღაცა განხორციელდეს, ხო? იცით, რწმენას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Რწმენა გავს იმ მარცვალს, რომელზედაც უნდა ამოვიდეს ხე. Თუ ეს რწმენა არის სუსტი, ამოდის სუსტი ხე. Შეიძლება გადატყდეს ღერო, ხო? Ამიტომ რწმენა უნდა იყოს ძლიერი, რომ ძლიერი ხე ამოვიდეს და ძლიერი როიყონ აი თქვენი ჩანაფიქრი ასრულდეს სრულფასოვნად, სრულყოფილად, მთლიანად. Აქ ჩანხართ თქვენ. Ნახეთ, თქვენ აქ ჩანხართ თითქოს თქვენ ცხოვრებაში იყო ადამიანი ან სიტუაცია, რომელიც იყო თქვენთვის წამგებიანი. Შემოვიდა პიროვნება, დაგაზარალათ და გავიდა. Ნახეთ, თქვენ სიტუაცია და გასვლა. Დაგაზარალათ და გავიდა. Ნახოთ ახლა რაზე გავლენა მოახდინა აი ამ სიტუაციამ თქვენზე. Შევეკითხოთ. Რაზე გავლენა მოახდინა თქვენს ცხოვრებაზე ამ სიტუაციამ, ამ სიტუაციამ. ესე იგი ფაქტიურად ვერაგული შემოსვლა იყო, ვერაგული მანევრი, ვერაგული მანევრი ჩაატარა აი ამ კონკრეტულმა პიროვნებამ თქვენთან მიმართებაში. Და მინდა გითხრათ, რომ ეს მარტო ერთი პიროვნება არ არის. Ეს არის შეიძლება რამდენიმე ან ორი ადამიანი. Ნახოთ, აქედან ერთ-ერთი ქალია. Ნახოთ, ახლა რა გავლენა მოახდინა აი ამ სიტუაციამ თქვენზე. Ამ სიტუაციამ თქვენზე სხვათა შორის ძალიან ისეთი ცვალებადი. თავდაპირველად ძალიან ისეთ კბილად არის შემოსული ეს ორი ადამიანი, თუ შეიძლება მეტიც და თქვენი აღთოვანება ჩანს, თქვენი სიხარული ჩანს და თქვენი ოცნებაში ყოფნა ჩანს. Და რაღაცნაირად გეგმავდით, რომ აი ასე იქნება, ასე იქნება, ასე იქნება და ასე შემდეგ. Თითქოს კოშკებს აგებდით რაღაც აი ამ ურთიერთობაზე. Აბა ვნახოთ ერთი რა მოხდა შემდეგ, აწყოში რას ვხედავთ ახლა ამ ურთიერთობაზე. Აწყოში ვხედავთ იმას, რომ ეს ურთიერთობა ირღვევა და პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან. Როგორ იცით, აი ღალატით, ვერაგულად. ისარგებლა ამ პიროვნებამ თქვენით, რაღაცა თქვენი სიტუაციით და გადის. Აბა შევხედოთ შემდეგ რა ხდება. Იცით, ამ პიროვნებას შემდეგ ბუმერანგის პრინციპით კი უბრუნდება სამყაროდან. Მაგრამ თქვენც რომ დარჩით აი ესე გულნაკლული, პიროვნებას, რომელსაც უბრუნდება ბუმერანგის პრინციპით, ასე ვთქვათ, პრობლემებში ჩანს ეს პიროვნება, აი ნახეთ, პრობლემებში თავი ადგიებული. Ну, ეს ჩვენ არ გვეხება, ყველა თავისი გზა აქვს, ყველა მიხედოს თავის თავს. Ამ პიროვნებამაც მთავარი ახლა საუბარი გვაქვს ჩვენ თქვენზე. Ახლა მე დამჭირდება აი ეს ტარო. ეს ტარო დაგვჭირდება. Რა კარი გაიხსნება თქვენთვის წლის ბოლომდე, ნახოთ. Პირად საკითხებში შევეკითხოთ ჯერ პირადი საკითხები და რა კარი გაიხსნება თქვენთვის წლის ბოლომდე. Აქ ჩანს ხუთიანის მონეტები. ხუთიანის მონეტები, ეს არის არკანი, სადაც უიმედობა, სადაც როგორ გითხრათ, აი
უიღბლობა, უიმედობა, იმედის გაცრუება, სიყვარულის გაპარვა, მუხტის ასე ვთქვათ, გაქრობა, ურთიერთულ ტოლვაში, მოკლედ პიროვნების გასვლასთან დაკავშირებით და საერთოდ ამ გრძნობასთან დაკავშირებით რაღაცა მუხტი აღარ არის. სიყვარული აღარ არის. ხუთიანის მონეტები არის ეს. Წლის ბოლომდე თქვენს მდგომარეობას ხედავს ასე. Თითქოს სიყვარული იპარება. Ვნახოთ აბა, რამდენად ბოლომდე გაიპარება აი ეს სიყვარული. Რამდენად ბოლომდე გაიპარება. Აქ ჩანს მონეტების მეფე, აბა, რასთან დაკავშირებით ამოდის მონეტების მეფე. მეფეა. Მონეტების მეფის გვერდით არის ქალბატონი, ნახეთ. Ეს არის ხმლების დედოფალი, ხმლების დედოფალი, რომელიც აი ძალიან ცუდად რო ერევა რა ურთიერთობაში. აი რაღაც საშინლად ერევა პირდაპირ. თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია და ცდილობს რომ აი სხვას გაუფუჭოს საქმე გესმით. დააშორეს წყვილები, შეაძულოს ერთმანეთს ახალგაზრდები და ასე შემდეგ. Თქვენს მიმართ ზურგით დგას ეს პიროვნება მონეტების მეფე. მაგრამ ყველაფერი დამთავრებული არ არის. Არ არის ყველაფერი დამთავრებული. Ეს არის დროებითი ამბავი. Დროებითი ამბავი. Აი, ნახეთ, აქ ამოდის ცხრიანის მონეტები. ცხრიანის მონეტები მართალია თქვენ რაღაცა პერიოდი მარტო ჩახართ, მაგრამ აბა ვნახოთ თქვენს გვერდით რა კარი გაიხსნება პირად საკითხებში. თქვენ ჩახართ ძალიან გაძლიერებული. ძალიან გაძლიერებული თქვენ სიტუაციას აი ესე იმორჩილებთ. შეიძლება სიტუაციაც იყოს. ან შეიძლება პიროვნება იყოს. პიროვნება, რომელიც გადმოდგავს თქვენკენ ნაბიჯებს, აი ასე მორჩილად იქნება. აი ასე როგორ გითხრათ, ასე უძულურად, ასე უნიათოდ იქნება, გესმით? მაგრამ თქვენ გაწყობთ ახლა ამ ძლიერ ქალბატონს, რომელიც ასე ვთქვათ, გაძლიერებული ხართ და აი ახლა ეს უნიათო ლომია ბოლოს, ხო? ნახე? ყოფილი ლომი, ასე ვთქვათ. ყოფილი ლომი, რომელიც არის დაჩმორებული. გინდათ ახლა თქვენ ესეთი ლომი? Tu დაჩმორებული ლომი გირჩევნიათ. Ანუ ხო გესმით ახლა გადატანითი მნიშვნელობით საუბრობ. Პიროვნება, რომელიც ბრუნდება თქვენ ცხოვრებაში, არის აი ასე, ან დაავადებული, ან უნიათო, ან მორჩილი, ან უფულო, რომელიც შემოგცხერით ხელებში. Მოკლედ, აი ყურიცათრევი. გესმით? Გინდათ ახლა თქვენ ეს ტვირთი, ასე ვთქვათ. Ეს არის ნამდვილი ტვირთი. Ადამიანი ტვირთი, რომელიც უნდა ზიდოთ თქვენ. Ნახოთ აბა, რამდენად გრძნობა გაქვთ თქვენ ამ ადამიანის მიმართ. Რამდენად გრძნობა გაქვთ თქვენ ამ ადამიანის მიმართ. Სხვანაირად ეს პიროვნება თქვენთან ვერ შემოვიდოდა. Სხვანაირად ვერ შემოვა, შემოაღწევს, იმიტომ რომ მისთვის კარებია აჭედილი, კარი, უფრო სწორად, კარია აჭედილი. ეცადა შემოსვლას, მაგრამ კარი დახვდა აჭედილი. Რაც შეეხება ახლა მან იფიქრა, როგორ დაუბრუნდე, როგორ შევიდე, როგორ დაუბრუნდე ახლა მის სივრცეში და მოიფიქრა აი ესე. ჩმორად ყოფნა, მორჩილად ყოფნა, იქნებ როგორმე გული მოულბო და ასე შემდეგ და მართლაც ხდება ის, რომ თქვენი გულის მოლბობა ხდება და ასეთნაირად ეს პიროვნება აღწევს თქვენ ცხოვრებაში. Ნახოთ ახლა რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენ ამ სიტუაციით. Რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენ ამ სიტუაციით. Საუბრო პირად ურთიერთობაზე. Მინდა გითხრათ, რომ ეს кайხანს გაგრძელდება, იმიტომ რომ აქ არის უსასრულობის ნიშანი და არ ვიცი რამდენად გაწყობთ თქვენ. პირდაპირ გეუბნებით, ეს იქნება თქვენთვის ტვირთი. ყველანაირად, ფინანსურად, სარჩენი, ფინანსურად სარჩენი. თქვენ თუ გაქვთ ამდენი, არ ვიცი თქვენ ნება. Მოკლედ, თქვენ თუ კმაყოფილი იქნებით ამ სიტუაციით. ღმერთი ხედავს ზემოდან, რომ თქვენ ამ თამაში ხართ 100%-იანი მართალი. Და თუ თქვენ ცხოვრებაში ვინმე ვერაგულად ბრუნდება ან ვერაგულად შემოდის, ეს იყოს მხოლოდ მათ კისერზე. Მათ ისინი აგებენ პასუხს, აი ამ თავისი საქციელის გამო. Ხო, აქ ჩანს რაღაცა ახალი ინფორმაცია, ეს არის პაჟის კვერთხები. Ახალი ინფორმაცია მოდის თქვენთვის, რაც ძალიან გაგიხარებთ გულს. ვნახოთ აბა. საუბრობ კიდევ პირად ურთიერთობაზე. Თქვენ რაღაცა შანსი გიჩნდებათ, ახალი, საბედნიერო, რაღაც ახალი შანსი, მაგრამ თქვენ თუ არ გაუშვით ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან, გეუბნებით მე თქვენ, რომ არავინ არ შემოვა თქვენ ცხოვრებაში. Აი ეს თუ არ გაუშვით, აი ეს ტვირთი.
Ai es balasti. Es balasti, tu când îți vorbi de unde gaușat. Îmi s-a tăiat strom, răgat să axali betinir bășe mușat năhet. Axali betinir barom. Îmi s-a tăiat obne băt sam caroro. Și unde gând tavi subti am zveli îți vorbi să gând zveli arsulis. Mogone bebi să gând arsulis. Nabi jebi să gând ro igivi argai meoro. Da samagirot meșengi examni axal betinir băs. Că obne băt sam caro. Ai am cartit. Nahot ai adamiani tkven, romeți atsnobirept, tkven tsarsus, esari sibrțne, esari sroitonicit rogorilagatai, șeitsan sakutari tavi, adamiani romeli șeitsnob sakutar tavi, teli tavi si, ai roitov elanairat, plus minus sebianat, da gada pasebeps, ahtens, es adamiani ukwes orgzazet gas. Ეს ადამიანი უკვე უყვარს სამყაროს. Აი ასეთი ადამიანია სამყაროსთვის მისაღები. Ვნახოთ თქვენ რა სიმსახურებთ სამყაროდან. Ვნახოთ. Ეს არის კვერთხების არა, რაინდი, თასების რაინდი. Შეყვარებული მამაკაცი. Შეყვარებული მამაკაცი მოდის თქვენკენ, მაგრამ ეს არის ღირსეული კაცი, ოღირსი არ არის, ეს არის ღირსეული ადამიანი, რომელიც დაინახავს თქვენს პიროვნებას. Ამას შეხედე, თქვენ ნოჩქარობთ. Თქვენ ნოჩქარობთ, ყველაფერი მოხდება თავის დროზე. Რა შეიძლება შეიცვალოს. Თქვენ ცხოვრებაში ჩანს ორი ადამიანი, ორი ტიპი, ორი მამაკაცის ტიპი. Ერთი, რომელიც არის უმაქნისი და ვერაფერს ვერ აკეთებს და არის ტიპიური თქვენი ტვირთი. Ერთი ნამდვილი როგორც ასეთი და მეორე არის უფლისწული ცხენზე ამხედრებული რომელიც მოაბიჯებს თქვენკენ შეყვარებული. Აბა ვნახოთ. Აი ეს უფლისწული არის ძალიან სუფთა ადამიანი, უყვარს სამყაროს. Და ეს მეორე ტვირთი ვნახოთ. Ეს მეორე ტვირთი. Ai am balast istvis, ai am meori mapatiet rom adamianze balast vambop, magram zogierti adamiani martla balastia. Ai am adamian istvis, tkvenc armoadgen tukve otsnebas, miuhc eveli otsneba. Ez tkvenc chorobashi vegar dabrundeba. Imitoro tkven ukve atsnobirebt qvelaperts, ra mogitanat am katsma. Როგორ გატირათ, რა ტკივილები მოგაყენათ, რა გზაზე დაგაყენათ და ასე შემდეგ. Ასე რომ თქვენ ცხოვრებას უყურებთ უკვე სხვანაირად, სხვა თვალზე. Და შეიძლება ითქვას, აი როგორც ვინილის პლასტინკე ფირფიტები რომ არის, რომ გადაატრიალებ და სხვა სიმღერებს უნდა უკრას, გადმოატრიალებ სხვა სიმღერებს, ხო? Აი რაღაცა აი ესეთი თქვენი ცხოვრება უკვე არის გადაატრიალებული, აი ესე კარგის მხარეს ხარ. Კარგის მხარეს ხართ თქვენ უკვე. Და თქვენი ცხოვრება მიდის უკვე რაღაცა სინათლისკენ. Აბა ვნახოთ, რამდენად სინათლისკენ მიდის თქვენი ცხოვრება. გაიხარე ჩემო კაკო. Აქ ჩანს კოშკი. Ეს არის მიღწევების პერიოდი, დიახლოვდებათ თქვენ მიღწევების. ნაბიჯების გადადგმის, წარმატების, რაღაცა გაძლიერების, საკუთარ თავში რაღაცა რეზერვების და პოტენციალის გაღვიძების. გესმით? Მე არ ვიცი ამას როგორ მოახერხებთ ვიღაცების დახმარებით თუ საკუთარი ძალებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ ჩახართ მომავალში გაძლიერებული, აი ასეთნაირად. Და ეს უკვე ძალიან კარგია. Მოკლედ, აი ესეთი ინფორმაცია თქვენთვის. Და რაზე ვისაუბრე ამდენი? Ხო. Მოკლედ, პირად ურთიერთობაზე ვისაუბრეთ, ხო? Როგორ ხედავს თქვენს სხვადასხვა სფეროში როგორ ხედავთ. Მაგრამ ძალიან ბევრი ვისაუბრე პირად ურთიერთობამ. Პირადმა ურთიერთობამ დაიკავა ძალიან დიდი დრო და ვეღარ გადავედი სხვა საკითხებზე. Უბრალოდ დამშა ის სხვა საკითხებიც, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა და თქვენი ჩანაფიქრი. Არა უშავს მომიტევეთ შემოკარგებოდა სხვა ვიდეოს, თუნდაც შემდეგ ვიდეოს ჩავწერ აი ამ საკითხებზე, ჯანმრთელობაზე, კარიერაზე და ჩანაფიქრზე. Uahlovis perioadă, ce când gelodebat, șeleba este uahlovis perioadă, ha, hvalda zec, ari os, anert, cuiraș, eu cuiraș, ara, amas, ce irdeba dro, când s-o htuebit, când s-o htuebit, rom, esari, saciro dro, rogorț, bașuș twis, pehis adgmis twis, homari saciro dro, șeleba, it cosot, când it schoreba, it hos, ai ahlat, canahleb, nolidan dat ebas, când it schept, ahlidan siarus. Ახალი გზა, ახალი კურსი თქვენმა განსასწელმა, თქვენმა თავგადასავალმა. Მოგიტანათ ის, რომ თქვენ რადიკალურად შეიცვლით კურსს. მოდიოდით ასე? Აი ესე შეიცვლით კურსს და ახლა ესე წახვალთ. Აი სწორედ აი ამ გზას მოაქვს თქვენთვის აი ეს წარმატება, ბედნიერება, სიძლიერე. Და გარდა ამისა,
ai am წარმატება ბედნიერებას და სიძლიერეს მოაქვს კიდევ თქვენს პირად საკითხებშიც დიდი გარდამავალი პერიოდი. Ეს ხო საჩუქა არის ამყაროდან. Ai ეს მონეტების მეფე ამოდის, მონეტების მეფე, რომელიც გიდგება გვერდით და ai ეს პიროვნება კიდევ რომელიც მოდის თქვენკენ. Ეს არის თასების Nu, raindia, tasebis raindi, ძალიან subta pirovneba, man ძალიან კარგად იცის ვისთანაც ექნება საქმე, გასაღები უჭირავს ხელში, მოკლედ მოდის თქვენკენ, ეს არის ბედის ხაზი. Ასე რომ შემოკარგებო, გაითვალისწინეთ, მოემზადეთ, გაძლიერდით მორალურად, რწმენაში გაძლიერდით და კარიერულად, წინსვლა ისწავლეთ, ისწავლეთ, განვითარდით და კონდეთ რწმენა სამყაროსი, რომ თქვენ არ მიგატოვებთ, რომ თქვენ უღარხართ სამყაროს ძალიან. Mina gesurot jamrtelobat bednireba chemokargebot didi madloba rom miqoret didi madloba rom misminet rom imqopebodit chemtan ertat gamokhadet madlireba videos kemot da like da atskapet tituli tkveni like ari umnishnolovanesi chemtvis tarosvis tkventvis da taros arxis tsarmateba ganvitarebistvis matvis visats mogesurobat personalura taros gashla shegizliat damirekot damimesijot davtkvat dro sat da tkventvis gavshalot taro tkvensave shegitqvebze tkvenive chartulobit WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო. Ჩემი ტელეფონის ნომერია 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. აი ესე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.